ჯგუფის პროპაგანდა. Რამოდენიმე მუსიკოსი არის, რამოდენიმე ჯგუფი არის, ვისაც იწვევენ და всё მორჩა გათავდა. სახელმწიფო აკონტროლებს. სახელმწიფო განაგებს, იდეოლოგიას ქმნის. Შენაც გინდა იმღეროს, იმის უფლება არ აქვს. Miss Uplevar, არის დაკვეთითი ყველაფერი ამ ქვეყანაზე. Გულმა ჩაანაცვლა რეალური მუსიკალური ფასეულობები. Დასავლეთი, რომელიც ჯერ კიდევ ძალიან შორსაა. Ალტერნატივა, რომელიც უბრალოდ არ არსებობს. Ухурет Шабац, 1 сентября, 20 часа до 20 часов. Лука Накашидзис фильм «Альтернатива».